ისევ გამარჯობა ოქრო ხალხს. ამჯერად დასს მოусმინოთ, პეტოს ტრეკებს უფრო დასიდან. კომენტარებშიც ბევრჯერ იწერებოდა რომ პეტოს ტრეკები ნახეო და თან კაი ხანი არ მინახავს. და თან დღეს ერთმა ოქრო კაცმა მომწერა, სოსოიე, მოკითხო აქედან. კუბეცასაც გადაეცი, ჩაეხუტე, აკოცეთ ერთმანეთს. ისე არა ძმაკაცურად. მოკითხო აქედან და ჩაუჯდეთ პეტოს ტრეკებს. ნახოთ რა შვებიან ბიჭები. აა, მაინც ყურსასმენები დამავიწყო. ესენიც მან მერჩია ეს ტრეკები. არც ერთი არ მაქვს არ ნახე. იმედია როგორც აქე ისეთია. ყოველთვის ლუდის გახსნათ რომ ანუ ის უნდა გადატენოს წვილის მაგივრად ვიზია ჯობია სიმართლე წეროს ამ ცეროდენა ბიჭებს თავიდან გავასწო სფეროს რომ იბრალებენ გენგსტას აქ ეგეთი არ არსებობს ეს ხულიგნების წყობა ბიძევა ბულინგო დროა ამ ლირიკის პერედოს კაიფზე მეტად რომ უაქვს აქ ბილიკის მიმიკის ცინიკის უკანო ბრბოა ეგ გაბედული მასა შეშინებული უფროა თქვენი ხვედრი თუა ბედია განგება უფრო მეტია თქვენ ვის უნდა მიხედო თავზე ვერ მიგიხედიათ თქვენი გადმოსახედიდან აქეთ ცუდი ხედია რამდენჯერ გაქცეულ ხართ უკან რო არ მოგიხედიათ თქვენი თავი ვნახე მე უკვე სახე წაშლილი ნერვები თუ მოგეშლება და გამშვიდეს ვიძა შვილი თქვენს გულებში ვიცი სიბოროტი არის ხშირი არა თქვენთან არ მინდა მე არანაირი კავშირი აქ ვავლებ პარალელს ვის დისავს აი? პარაგრაფს რაც რევს მათ კანალებს კიდე რას არ მალავთ შენ ჩაიხედე გულში აბა რა გეგულება გიწევს ყოველ დღე ერთი და იგივე ყურება სიძულვილი სანაგაოდ ქცეული ბუნება შენი თავის გარდა ნეტავისი დამსახურება ვის უნდა დადო ბრალი ბრაზა ვალი შენი არის შენი თავის წინაშე დანგრეული მემორიალი სული დაბალი ფანი ქალი ბოროტი შენიანი არა ცდები თუ ფიქრობ პეტოა მათი მტერი არის მოდი დამითხარი რომ ისევ ახ შენზე არის ეს ასე შანსია ნაწერები მტრებად რომ არ იქცეს ვერაფერი გაიგეთ უკვე 1000 ჯერ აგიხსნეს რა იცი თქვენ ხარისხი თქვენ უკვე დაგახარისხეს ვისაც უნდა განრისხდეს ცხელი სტროფები წეროს ისედაც ზიზღის მეც არაფერს არ უტოვებენ სფეროს ამათი სიკეთე ფაქტია პრაქტიკით არ არსებობს მატერია მტერია და უწოდებენ საარსებოს მიდი ეწიე ვიდი და მშვიდად ეწიე სხვა გზებს ვერ დაეწევი ისე როგორც სინათლის ისწრაფეს ვერ გაუსწორებ თვალს სიყალბით ამ სულის სიმართლეს არც შენი და არც სხვის სიბრალი არის თუ გიმართლებს უნდა უმადლოდე ღმერთს უნდა უმადლოდე ცას და მაგის მე სხვაგან აღარ უნდა ეძებდე გზას და მაგისტრებს გულისკენ რომ აღარ უშვერდე სხვას რას გაკიცრებს მისია გაიგებ იპოვი გზას აქ ვავლებ პარალელს და ვავსებ პარაგრაფს რაც რევს მათ კანალებს კიდე რას არ მალავთ აქ ვავლებ პარალელს და ვავსებ პარაგრაფს რაც რევს მათ კანალებს კიდე რას არ მალავთ. ჰა? Type of პეტო ზუსტად ისეთი როგორც მიჩვეული ვართ ამ კაცისგან. ამ დანართებს ქვია ამ ტრეკს. ამ დანართებს ერთად ვათავსე რაც ამართლებს ყველან აზრებს სანამ მანათებს ესე ვერ აფასებ როცა სიბნელეში ხარ და სივრცეს ანაფასებ ცივ ბარათებს წერ დავავსებ ვიცი ხშირად პერსონაჟებს თავს რომ ამსგავსებ უმალავ ქალაქებს ამბებს არ აბაზრე და ალაგ-ალაგ ისე ყვები რომ ვერც იაზრე ამ მარათონს ერთვები დავისასწრე ერთობით თუ კი ერთობი რად გიწესებენ საზღვრებს მითხარი თუ იფასებ თავს მაშინ რამდენს აფასებ გარშემო მან ჩემოსული მასები გადგება განზე გახსოვდეს რომ იყო აზრზე ფხიზელი იყავი მარტო ვისელი სირცხვილი თავის მომჭრელი დარჩება გვერდზე კისერი ვენა არ დაგისერია მაგრამ ბოლომდე სველი დატოვებით ბოლო სერია და სერიული სენი ყოველ სართულზე დევს სირთულე ვირტუალური სამყაროდან შორს მე რეალისტმა რომ მტრები გავაბიდურე სიბრძლის ნატურიდან სიბნელე მოусმე აღარ დავპოსტე მოყვება ხოსტივით ქუჩის ნარკოზი და დოზებს და ოკება მოუწევს ბოლომდე სანამდე ტრება ქმედებით მარტო მისი ეგო გამოყვება მე ამ დროებას ვერაფრით მოვები თან დავტოვებდი ფიქრში ქაოსებს უბრალოებით ვიყავ დროებით აქ დაფეცებდი ახალ ანონსებს დღის ჩუმ ნაწილში განმარტოვებით ვიცი კითხვები პასუხს არ მომცემ რადგან ტოლვები ისე ჩამისრა მერვე საოცრებაც ვერ გამაოცებ წუთები ტოვებდნენ წამებს დედები ტოვებდნენ შვილებს მამები აქ შიერ გვამებს ართმევდნენ გრამებს ნერვებ მოშლილებს ვენა კი ქოქავდა წამალს როგორც წამალი ეძებდა ადგილებს ბოზი ადრესზე უტოვებდა ტავარს და წამლავდა თავარ შინაარსის გმირებს აქ არავინ არ რეაგირებს მაგ პირებს ნუ უსმენ გონებას აგირევს აკვირებს და დღეებს თუ ახევ კალენდარს მე ვახვევ მაგ ლენტას ახეზე ვამპირებს მათ ტკბილებს მოცვითავ და ისეთაც კეტა და მინიცხენ ივიტად რებს უნაგირებს და დნ-ებს უცებ ანადგურებს ზემიან მეფის გამოსწვიდა ვეზირის შვილებს ამ დანართებს ერთად ვათავსებ რაც. ამართლებს ყველა ნაზრებს სანამ ანათებს მზე ვერ აფასებ როცა სიკვდილეში ხარ და სივრცეს ანაფასებ ცივ ბარათებს ვწერ და ვავსებ ვიცი ხშირად პერსონაჟებს თავს რომ ამსგავსებ უმალავ ქალაქებს ამბებს არ აბაზრებ და ალაგ-ალაგ ისე ყვები რომ ვერც იაზრებ. Okay. Next one. ემოციებს ვატან. რას ვატანთ ემოციებს? Nika. Prod by Nika. Nika. ემოციებს ვატან რეპს, რასაც ვატარებ, შენ თავს ადარებ, გინდა გათვალო, ვიცი არ გაცალეს, იკრიბავ ძალებს და თავს აძალებ, გინდა დაცალო, ვერ გადაეჩვიე ჩვევებს, ვხედავ ეჩვევი და ისევ არავის აჩვენებ, არ უთხრა დანარჩენებს, ვინ გაძლევდა რჩევებს, ჩემსას ითვალისწინებ, მაინც შენსას ირჩევებ და ეს ფიქრები შენ ავტომატურად გირჩევენ ერთიანი აზრი სულ ასე იქნება დამიჯერე, აქ ჩემი ნაწერები ბევრ რამესაც განიშნებენ და გრძნობები კი უპირატესობას განიჭებენ, რასაც ვერ დააბიჯებენ. უნდა დავაღწიო დავიენებ სადაც ღიერებს, ახლა მარტო შენი კარგად ყოფნა მაბედნიერებს, მიხარ ცივებს დღეებსაც, მაგრამ არ მაკადნიერებს, შენი ცოდვები მას უსწრებს დარწმენა მაძლიერებს. ვარ მადლიერი შენი არსებობისათვის, ჩემი ნდობისათვის, გასაღი მდგომარეობისათვის, ზევთის სუნი ազდის ამასწრებს და შენი გულისათვის ვიქნები უკეთეს, მისაღწევად ყველა მიზნამდე არ მჭირდება. სიცრუე და სიბოროტე მხოლოდ სიმართლის გამო შეიძლება ვომობდე, შენ იცნობ ჩემს უნარებს და რა შემიძლია ვფლობდე, თვალებიდან ამოვიცნობ რა შეიძლება ფიქრობდე. არ ჩააქრო ცეცხლი ვერ ცვლი გაცლიან თებას მაშინ როცა ენერგიებს ძლი, ეს არის სიმდიდრე მე რაც მინდა უფრო ვერ ცვლი, შენი სიმშვიდე ქაოსურია ისე ვერ ბრძვი და ვგრძნობ სულში მყარი სინათლე გიზის, უნდა გაუმკლავდე ეგზისტენციალურ კრიზისს, არ არის დრო გამოცნობების და ჩუმი ქვიზის, რადგან არ დუს პირამიდები და კოშკი პიზის, მე აღარ მინდა ჩალიჩი გვიზის ნახვა პარიზის, მე ვიცი რა მინდა მაგრამ გარშემო არ ვინ იცის, უკვე წლები გავიდა და მოვიდა ჟამი მიწის, ეწურება ლიმიტი დღეებს და სივრცე იწვის, მე კი ემოციებს ვატან რეპს, რასაც ვატარებ შენ თავს ადარებ, გინდა გათვალო, ვიცი არ გაცალეს, იკრიბავ ძალებს და თავს აძალებ, გინდა დაცალო, გატანამ ნაწერებს, რასაც ვატარებ შენ თავს ადარებ, გინდა გათვალო, ვიცი არ გაცალეს, იკრიბავ ძალებს და თავს აძალებ, გინდა დაცალო, ემოციებს ვატან რეპს, ემოციებს ვატან რეპს, ემოციებს ვატან რეპს, რასაც ვატარებ შენ თავს ადარებ, გინდა გათვალო. აი ეს ბოლო ტრეკი ყველაზე ახლოს მოვიდა ჩემთან თითქოს რაღაცნაირად, თან აი თავს ადარებ, ზუსტად ეგაა. რამდენ მომენტში, რამდენს დაგიჭერია თქვენი თავი მისი ტექსტებიდან. <coughs> სხვადასხვა მომენტში სხვადასხვა ადამიანს ალბათ. ხო რა, ეგ იყო. ვინმე შემაქით რო გავაქტიურდი ამ ბოლო დროს. <laughs> კაი, შემდეგი რა ვნახოთ ეგ და მამა ფლექსის იმაზე იყო კიდე კომენტარები რამდენიმე, რომ ალბომი დადროპაო და გადაიღეო და მაგასაც ვნახავთ აუცილებლად. და კიდე რა არის სანახავი. წავედით შემდეგ შეხვედრამდე. Love you guys.